მე დავიწყებ ადმინისტრაციული წესით დაკავების ეპიზოდზე, რახან ეს იყო პირველი ეპიზოდი, როდესაც პირველად დაფიქსირდა ის უკანონო ქმედებები, რომელსაც შემდგომ მოყვა უკანონო ქმედებების ახალი წება და ამას მოყვა მათ შორის არასათანადო მოპყრობის ფაქტი. 2025 წლის 11 იანვარს, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, ბათუმში შეკრებილი აქტივისტები ატარებდნენ საპროტესტო აქციას და აკრავდნენ სტიკერს წარწერით იფიცება საქართველო 15 იანვარს 15 საათზე. აქციის მიმდინარეობისას პოლიციამ დაიწყო აქციის მონაწილეების თვითნებური დაკავება, როდესაც მზია ამაღლობელმა შეიტყო, რომ მისი მეგობარი და კოლეგა ციალა ქათამიძე დააკავეს, თავადაც მივიდა აქციის მიმდინარეობის ადგილას და ერთ-ერთ პირს გამოართვა სტიკერი, რომელიც გაშალა კედელზე. სწორედ ამ დროს სტიკერის გაყრის გამო მოხდა მისი ადმინისტრაციული წესით დაკავება. დაკავებიდან დაახლოებით 1 საათში ხელწერილი საფუძველზე მზია ამაღლობელი გაათავისუფლეს. საჯარო სივრცეში არსებობს მზია ამაღლობელის ადმინისტრაციული წესით დაკავების კადრები და ამ კადრებს ჩვენ შემდგომ პრესკონფერენციის დასრულებისას გაგაცნობთ დეტალურად, სადაც ჩანს, რომ აჭარის პოლიციის უფროსი გრიგოლ ბესელია თავად აკავებს მას სტიკერის გაყრისთვის და მზია ამაღლობელი ყოველგვარი წინააღმდეგობის გაწევის გარეშე, სიტყვიერი კომენტარის გარეშე ემორჩილება მის უკანონო დაკავებას. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი ადგენს იმ საფუძვლების ჩამონათვალს, როდესაც პოლიციას აქვს უფლება დააკავოს კონკრეტული პირი. სტიკერის შენობის ღობეზე დროებითი განთავსება არ შეიძლება ჩაითვალოს იერსახის დამახინჯებიდან რაიმე ტიპის სამართალდარღვევად და შესაბამისად ასეთ დროს საერთოდ გამორიცხულია პირის დაკავება, თუმცა თუ ასეთადაც შეაფასებდა პოლიცია მზია ამაღლობელის ქმედებას, პოლიციას მაინც არ ჰქონდა დაკავების განხორციელების უფლება, იმიტომ რომ ამის უფლებას მას არ აძლევს კანონი. კანონით ცალსახად ადგენს, რა შემთხვევაშია პოლიცია უფლებამოსილი პირი დააკავოს და ამ მუხლით, ანუ 150 მუხლის საფუძველზე პირის დაკავება მას არ შეუძლია. მიუხედავად ამისა, მათ უკანონოდ დააკავეს მზია ამაღლობელი, ისევე როგორც აქციის სხვა მონაწილეები და შემდგომ, როდესაც მიხვდნენ, რომ ეს იყო სრულიად უკანონო ქცევა, მათ გააყალბეს დაკავების ოქმი და დაკავების ოქმში ჩაწერეს სხვა მუხლი, რომ თითქოს მზია ამაღლობელი სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა პოლიციელებს და ოქმი გააფორმეს 173 მუხლით, რომელიც არის სრული სიცრუე და ეს ადასტურებს იმას, რომ ეს ოქმი შეიცავს ყალბინფორმაციას. შემდგომ სასამართლომ და პროკურატურამ ეს ფაქტი, ანუ გაყალბებული დაკავების ოქმი გამოიყენა იმისთვის, რომ გაემართლებინათ პატიმრობის გამოყენება მზია ამაღლობელის სისხლის სამართლის საქმეზე და ამასთან დაკავშირებით შემდგომ ქალბატონი მაია დეტალურად ისაუბრებს. აქვე აღსანიშნავია, რომ უკვე თითქმის 1 თვეზე მეტია გასული, რაც დაკავება მოხდა ადმინისტრაციული წესით, თუმცა ამ დრომდე არ არის შედგენილი ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, არსებობს მხოლოდ დაკავების ოქმი. მზია ამაღლობელის მიმართ არ არის დაწყებული ადმინისტრაციული წარმოება სამართალდარღვევის ოქმის საფუძველზე და შესაბამისად მხოლოდ დაკავების ოქმი არსებობს, რომლის კანონიერება ასევე გასაჩივრებულია. ჩვენ ამასთან დაკავშირებით შეტანილი გვაქვს საჩივარი 2025 წლის 21 იანვარს, თუმცა ამ დრომდე შინაგან საქმეთა სამინისტროს არ აქვს მიღებული არანაირი გადაწყვეტილება ამ საჩივართან დაკავშირებით. შემდგომ, როდესაც დაკავება მოხდა, ამ ფაქტებზე უკვე საზოგადოება იცის და დეტალურად არ შევჯერდები, როგორც იცით, ადგილი ჰქონდა არასათანადო მოპყრობას ირაკლი გლებუაძის მხრიდან მზია ამაღლობელის წინააღმდეგ. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მიმართული ჰქონდა სპეციალური საგამოძიებო სამსახურისთვის და ვითხოვდით გამოძიების დაწყებას, მზია ამაღლობელისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებას და ამ ფაქტებთან დაკავშირებით გაგაცნობთ რა არის სიახლე, იმიტომ რომ ძველ ფაქტებს აღარ გავიმეორებ, ამასთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის ცნობილია. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გავცნობოდით გამოძიების მასალებს, სისხლის სამართლის საქმის მასალებს და ამ დროისთვის, რაც იკვეთება, გამოძიება არაეფექტიანად მიმდინარეობს. გამოძიება არ მიმდინარეობს სწორი კვალიფიკაციით, ნაცვლად სისხლის სამართლის კოდექსის 154 ტერსია მუხლისა, რაც არის დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობა. გამოძიება დაწყებულია 333 მუხლით, ანუ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით, რაც არასწორი კვალიფიკაცია, ეს მუხლი გაცილებით უფრო მსუბუქია, ვიდრე 154 ტერსია მუხლი. შესაბამისი სამართლებრივი საფუძვლების მიუხედავად, მზია ამაღლობელს ამ დრომდე არ აქვს მინიჭებული დაზარალებული სტატუსი, ამაზე ჩვენ უკვე დაწერილი გვაქვს საჩივარი პროკურატურაში, თუმცა ამ დროისთვის არ არის არც ამ საკითხზე გადაწყვეტილება მიღებული. ახლა რა იკვეთება უშუალოდ საქმის მასალებში, რომელსაც გუშინ გავეცანით. საგამოძიებო სამსახურს შინაგან საქმეთა სამინისტროსაგან ამ დრომდე არ მიუღია სასამართლოს მიერ 22 იანვარს გაცემული განჩინების საფუძველზე
ბათუმის პოლიციის დეპარტამენტის კამერების ჩანაწერები, რომლებიც საქმისთვის არის არსებითად მნიშვნელოვანი მტკიცებულება. ასევე კამერების ჩანაწერები არ გადასცემია გამოძიებას ბათუმის მერიისაგან. ამ დრომდე არ არის საქმეზე დამაგრებული სხვადასხვა მედია საშუალებების მიერ გადაღებული კადრები. ამ დროისთვის გამოძიებას დანიშნული აქვს სამედიცინო ექსპერტიზა და მზიან-ამაღლობელის ტანსაცმელზე და ტრასოლოგიურ გენეტიკური ექსპერტიზა. ადვოკატთან ზეპირი კომუნიკაციის ფარგლებში გამოიკვეთა, რომ გამოძიება არ აპირებს მიკრონაწილაკური ექსპერტიზის ჩატარებას, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია მთელი რიგი გარემოებების დასადგენად. ირაკლი გებუაძე გამოკითხულია და ოქმში ის უთითებს, რომ მზიან-ამაღლობელის დაკავების შემდეგ ის პოლიციის ეზოში არც კი შესულა და დარჩა აქციაზე, რაც არ შეესაბამება სიმართლეს. აღნიშნულით იგი ცდილობს გამოძიებას მიაწოდოს არასწორი ინფორმაცია, რათა გამორიცხოს მისი მხრიდან დანაშაულის ჩადენა, ხოლო ამ ფაქტის დადგენისთვის გამოძიებას არ ჰყავს გამოკითხული მოწმეები. აღნიშნული პირები გამოძიებელმა გამოკითხა მხოლოდ 31 იანვარს, ანუ შემთხვევიდან 20 დღის შემდგომ, ის პირები პოლიციელები, რომლებიც გამოკითხულნი არიან ამ საქმეზე, დაგვიანებით იქნენ გამოკითხულნი და გამომძიებელს გამოკითხული 10 სამართალდამცავიდან ეს ჩვენებებსაც გავეცანით, შინაარსობრივად და სტილისტურად არის მსგავსი, რაც აჩენს იმეჯს, რომ მათი ჩვენებები შეთანხმებულია ერთმანეთთან და ირაკლი გებუაძესთანაც ამ დრომდე გამოკითხულები არ არიან პოლიციელთა გარდა სხვა მოწმეები, მათ შორის აქციის მონაწილეები. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ეფექტიანობა ამ საქმეში არ ჩანს და ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს გვაფიქრებინებს, რომ არ არის პოლიტიკური ნება გამოიძიონ მზიან-ამაღლობელის მიმართ ჩადენილი არასათანადო მოპყრობა და სწორედ ამას უკავშირდებოდა ჩვენი მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ამ საქმის ეფექტიანი გამოძიება. ახლა ალბათ ჯობს აღკვეთის ღონისძიების შეცვლაზე ვისაუბროთ და შემდეგ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე მოგახსენებთ.